სკოლაში სწავლის დროს ჩვენ ვიცოდით, რომ როცა ვისწავლიდით, დავამთავრებდით, შევიძენდით კიდევ პროფესიას და მერე დავიწყებდით მუშაობას. მე გთავაზობთ სწავლას და მუშაობას ერთდროულად და პლუს პროფესიის შეძენას. ერთ-ერთი პროფესია არის network მარკეტინგი. დაფიქრდით, ჯერ სწავლა და შემდეგ შრომა თუ ორივე ერთდროულად, შრომაც და თან სწავლაც. თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეს პროფესია აქციოთ თქვენს პროფესიად და ფულიც გამოიმუშაოთ. იდეალური დრო თავისით არ მოდის, ნუ დაელოდებით იდეალურ დროს. იდეალური დრო თქვენ უნდა შექმნათ. მადლობა ყურადღებისთვის. ყველა ახალ წამოწყებულ საქმეს ახლავს დაბრკოლება, დაბრკოლება იმის, რომ როცა არ ახარ გამოცდილი, რაღაცების გეშინია, აი თუ არ გამოგივიდეს. მეც მქონდა მაგალითად ვიდეოს გადაღების შიში, პირდაპირ ეთერის შიში, ხალხის მოზიდვის შიშიც კი, შიში არ ვიცი, უფრო მერიდებოდა, რომ უცხო ადამიანებისთვის შემეთავაზებია ჩემი წამოწყებული საქმე. ამ დროს მანძილზე ნელ-ნელა გავითავისე, რომ ვიდეოს გადაღებაშიც საშიში არაფერი არ იყო, პირდაპირ ეთერშიც საშიში არაფერი არ იყო, ხალხთან ურთიერთობაც მშვენივრად გამომივიდა უცხო ადამიანებთანაც და ნაცნობებთანაც, ასე რომ ყოველთვის აჯობებს დაიწყო საქმე.